დავით წყოთ მაშინ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა. დიდმადლობას გითხრით დასწრებისთვის. დღეს მე ვისაუბრებ შეფასებაზე და მის მნიშვნელობაზე. Და შევეცდები რომ პარალელები გავავლოთ TOEFL-ის შეფასებას და ზოგადად ხარისხიან სანდო შეფასებას შორის. თვითონ შეფასება არის ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი განათლებაში ზოგადად და ძალიან მნიშვნელოვანია რა კრიტერიუმებით როგორ შევაფასებ თითოეულ ადამიანს, რადგან შეფასება არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი. ზოგადად რო ვისაუბროთ და განმარტოთ რა არის შეფასება. შეფასება ეს არის ერთიანი სისტემა, რომელიც შექმნილია ინდივიდების ცოდნის შესამოწმებლად და რომელიც მოიცავს სხვადასხვა მასალიდან, სხვადასხვა რესურსიდან მიღებული ცოდნის გამოცდილების, დაგროვილი გამოცდილების შემოწმებას. რაც მთავარია, შეფასება უნდა იყოს იმდენად სანდო და უნდა იყოს იმდენად გამჭვირვალე, რომ არცერთ ადამიანს, რომელიც აი ამ შეფასების პროცესშია ჩართული, ანუ სხვადასხვა კუთხით, რომელიც აფასებს და ვინც ფასდება, არ გაუჩნდეს შეკითხვა, თუ რატომ არის შეფასება ესეთი და არა თქვათ სხვა ციფრებით გამოსახული. შეფასებას ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი უჩნდება ხოლმე, თუმცა რაც უფრო მეტად ძლიერია, რაც უფრო მეტად გამჭვირვალეა მისი კომპონენტები, რაც უფრო მეტად ნათელია მისი ინდიკატორები, მით უფრო ძლიერია ესა თუ ის შეფასების სისტემა. ზოგადად შეფასების სისტემა, როდესაც ვიყენებთ, აუცილებელია, რომ ადამიანები მოექცნენ ერთი და იმავე სტანდარტში, რადგანაც ადამიანებს, რომელსაც თავიანთი ცოდნა დაგროვილი აქვს სხვადასხვა გამოცდილებაში, სხვადასხვა სიტუაციაში, სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა რესურსების საშუალებით, მათი ცოდნა იყოს გარკვეულწილად სტანდარტიზებული და აუცილებელია, რომ მათ ეს შეფასება მიიღონ ისე, როგორც ისინი იმსახურებენ და აუცილებელია, რომ შეფასების წარმოების დროს, როდესაც განსაკუთრებით, როდესაც ვართ შეფასებლები, ვიყოთ ძალიან სამართლიანები და ობიექტური. თვითონ რაც უფრო მდგრადია შეფასების სისტემა და რაც უფრო სანდოა, ესე ვთქვათ, ის შეფასება უფრო და უფრო მეტად არის წარმატებული და ეს შეფასება შეგვიძლია განვიხილოთ როგორც წარმატებული შეფასების სისტემა. სწორედ ესეთ შეფასების სისტემა აქვს TOEFL-ის გამოცდებს და TOEFL-ის ტესტები თავიანთ შეფასების სტრუქტურით, თავიანთ შეფასების კომპონენტებით, შეფასების ინდიკატორებით, სწორედ რომ ძალიან სანდო წყარო არის ადამიანების ცოდნის შემოწმების და რა განაპირობებს ამას, ახლა ცოტა უფრო მოგვიანებით ვისაუბრებ. ზოგადად რო ვისაუბროთ, როგორი ტიპები არსებობს შეფასების, ეს არის მაგალითად დონის განსაზღვრული შეფასება, რომელიც ძალიან გავრცელებულია ძირითადად სკოლები, უნივერსიტეტები და სხვადასხვა დაწესებულებები იყენებენ იმისთვის, რომ მათ თავიანთი სტუდენტები და მოსწავლეები განათავსონ დონის შესაბამისად სხვადასხვა პროგრამებზე, რაც ერთობლივად მნიშვნელოვანია, რადგანაც ამ სწორი დონის მიხედვით განისაზღვრება უკვე მათი სასწავლო პროგრამა. და როდესაც ადამიანს სწორედ აქვს სასწავლო პროგრამა განსაზღვრული, და მეთანხმებით, რომ ამ შემთხვევაში ცლებით მარტივია, მან წარმატებით დაზვიოს პროგრამა და მიიღოს ის დაიკმაყოფილოს ის საჭიროები, რაც მას სჭირდება. ასევე გვაქვს განსაზღვრელი და ასევე გვაქვს განმავითარებელი შეფასება, დიაგნოსტიკური შეფასება და objective and subjective შეფასებები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ როგორც თქვენ იხედავთ, მე სამი მათგანი მაქვს გამუქებული, რადგანაც აი ეს სამი სახის შეფასება, დიაგნოსტიკური, განმავითარებელი და განსაზღვრული შეფასებები არიან ყველაზე ესე ვთქვათ ძირითადი შეფასების ტიპები. ეს ნიშნულობა უდიდესია საგაკვეთილო პროცესში და ზოგადად საგანმანათლებლო პროცესში, რადგანაც თითოეული მათგანი და ზოგადად სწორი შეფასება განსაზღვრავს ადამიანის მოტივაციას და სწორ შეფასებაზე გარკვეულწილად შეიძლება იყოს დამოკიდებული ადამიანს ექნება თუ არა მოტივაცია, როგორ გააგრძელოს სწავლა, როგორი იყოს მისი აკადემიური მიღწევები და რამდენად დაფასებულად იგრძნობს ის თავს. რაც უფრო მეტად ზუსტად შეფასდება მისი ცოდნა და განისაზღვრება მისი საჭიროებები, რა თქმა უნდა, უფრო საქმე გვაქვს ამაღლებულ მოტივაციას და ვინარჩუნებ თითოეული ინდივიდის მოტივაციას და შემდეგ უკვე მარტივად განსაზღვრავთ მის საჭიროებს და შეგვიძლია თავისი საჭიროების მიხედვით მოვარგოთ მას სასწავლო პროგრამა და ჩაერთოს ის საგანმანათლებლო პროცესში. იქნება ეს უნივერსიტეტი, იქნება ეს უკვე მაგისტრატურა, თუ იქნება ეს დოქტორანტური საფეხური, ამას არ აქვს მნიშვნელობა, თუნდაც იყოს დაწყებითი საფეხური, თქვენ მოგეხსენებათ, რომ TOEFL-ის ტესტები იწყება დაწყებით საფეხურზე მესამე კლასში, პირველად ხდება ეს ტესტი მესამე კლასში და სწორედ მესამე კლასიდან თითოეული ტესტის შეფასება თავისთავში გულისხმობს აი სწორედ რომ ადამიანების მოტივაციის ამაღლებას თავისი ზუსტი ხარისხიანი და სანდო შეფასებით. რაც ერთგვარად დაეხმარება შემდეგ უკვე მასწავლებელს, მშობელს, დირექტორს თუ ადმინისტრაციას თუ უბრალოდ ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, თუ როგორ უნდა ჩამოაყალიბოს და განსაზღვროს სწორი შეფასება.
მე რა ვისაუბრობ, ხა შემდეგ უკვე როგორი ხელსაწყოები არსებობს შეფასებისთვის და ზოგადად როგორი ინსტრუმენტები გამოიყენება იმისთვის, რომ შეფასება ვაწარმოოთ სწორედ. თქვენ როგორც ხედავთ, ეს ძალიან ბევრნაირია, მაგალითად კონცეპტ მეპს, რაც გულისხმობს სხვადასხვა სტატისტიკური მონაცემები, რიცხვების სახით გამოსახვა შეფასებით, მაგალითად როგორც არის სხვადასხვა შინაარსობრივი ტესტები, როგორც არის კვლევები, გამოცდები, ზეპირი პრეზენტაციები. ზეპირი პრეზენტაციები საკმაოდ გავრცელებული ფორმა არის შეფასების გაკეთების და ძალიან კარგი საშუალებაა, რომ დავინახოთ ადამიანს როგორი ცოდნა აქვს აქტივში გადმოტანილი, როგორია მისი, ვთქვათ, ემოციური მზაობა იმისა, რომ იკონტაქტოს გარე სამყაროსთან და უბრალოდ როგორ შეუძლია, რომ მას ეს აქტივში ისაუბროს და გაბნიცობაში წარმოაჩინოს თავისი ცოდნა. ამიტომ ზეპირი პრეზენტაციები ძალიან ხშირად, ზოგადად ზეპირი ფორმით შეფასება ძალიან ხშირად გამოიყენება ხოლმე ნებისმიერ საფეხურზე და განსაკუთრებით უფრო მაღალ საფეხურებზე გვხვდება, სადაც უფრო მეტად თავდაჯერებულები არიან კანდიდატები. გვაქვს ასევე პორტფოლიოები, გვაქვს რუბრიკები. რუბრიკებს დავაკონკრეტებ იმას, რომ რუბრიკები არის უმნიშვნელოვანესი შეფასების დროს, სადაც ადამიანმა იცის, როგორი რუბრიკით ფასდება, როგორია განსაზღვრული მის, როგორი ინდიკატორები განსაზღვრავს მის შეფასებას. შესაბამისად ადამიანები ემზადებიან და მოიცავენ თავიანთ მომზადების პერიოდში სწორედ იმ ინდიკატორებს, რომლებითაც ისინი ფასდებიან და ამიტომ ერთი ორად მნიშვნელოვანია, რომ თითოეულ რუბრიკაში ჩვენ ძალიან კარგად გქონდეს გაწერილი ყველა ის შეფასების კომპონენტი, რასაც ჩვენ გულისხმობთ, მოვიცავთ და შემდეგ უკვე მოვითხოვთ ჩვენი მოსწავლეებისგან. აქვე აღნიშნავს სასწავლო პროცესი, როდესაც ინსაზღვრება, განისაზღვრება ხოლმე, მასწავლებელი თავდაპირველად სასურველია, რომ აცნობდეს მოსწავლეებს შეფასების კრიტერიუმს და შემდეგ უკვე აი ამ შეფასების მიხედვით ხდებოდეს მოსწავლეების მომზადება. შესაბამისად, როდესაც საქმე გვაქვს ჩვენ ტესტებზე და საგამოცდო მომზადებაზე, ჩვენ კარგად უნდა ვიცოდეთ მომზადების პერიოდში, თუ როგორ შევფასდებით, რაში მივიღებ, ვთქვათ, ნაკლებულას, რაში მივიღებ სწორფულას, როგორი იქნება შეფასების ინდიკატორები, როგორ განისაზღვრება ისინი და სწორედ აი ამის მიხედვით ხდება უკვე ჩვენი უნარების განვითარება, შესაბამისად, რომ მივიღოთ სასურველი ქულა და გქონდეს ის სასურველი შედეგი, რაც ჩვენ გვინდა. თუმცა ჩვენი ცოდნის მიღება არ გულისხმობს მხოლოდ იმას, რომ ჩვენ მივიღოთ ცოდნა რაღაც კონკრეტული შეფასებისთვის, კონკრეტული ქულისათვის, ამიტომ ორიენტირებულები და ყოველთვის თავისი შინაარსი თავიდან ბოლომდე არის ორიენტირებული აქტიური ცოდნის შემოწმებაზე, ანუ იმ ცოდნის შემოწმებაზე, რაც ადამიანს გააჩნია და არა მხოლოდ იმ ცოდნაზე, რასაც მას აქვს ფაქტობრივი ცოდნა, რომ დაიმახსოვრა კონკრეტული საკითხები და მე ამ მიიღო კონკრეტული ქულა. აი ესეთი ცოდნი, ესეთი ქულის მიღება ყოველ შემთხვევაში უფრო გართულებულია და თავისი შინაარსით TOEFL-ი აუცილებლად ამოწმებს აქტიურ ცოდნას ინგლისურ ენაში და ინგლისური ენის შემთხვევაში თქვენ მოგეცნებათ, რომ ინგლისური ძალიან სწრაფად ვითარდება, ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობს ამ ენაზე, მსოფლიო იყენებს ინგლისურ ენას როგორც მისი კომუნიკაციის ენას, ძალიან ბევრი სფეროში საუბრობენ ინგლისურ ენაზე, შესაბამისად ძალიან სწრაფად ვითარდება. ამიტომ როგორ შევაფასებთ ინგლისურ ენას არის ძალიან დიდ სტანდარტზე დამოკიდებული და დაქვემდებარებული და შეიძლება აი ეს არის ის საერთო ევროპული სარეფერენციო ჩარჩო, რომელიც განსაზღვრავს მის დონეს და შესაბამისად ყველანაირი ეს შეფასება ჩვენ უკვე ამ სტანდარტთან უნდა იყოს დაქვემდებარებული აუცილებლად. გარდა იმისა, რასაც თვითონ ტესტის წარმოებული ორგანიზაცია ჩვენ შემთხვევაში ETS Global-ი ფიქრობს და თვლის, რომ თუ როგორ უნდა იყოს მის მიერ განხორციელებული შეფასება. ასევე return reports, რომელიც მე ეკრანზე მაქვს მოცემული, არის ძალიან კარგი გამოსახულება კარგი შეფასების და ძალიან კარგად გამოხატავს ადამიანის ცოდნას, იმიტომ რომ დამეთანხმებით, რომ წერტი კომპონენტი არის წერტის კომპონენტი, რომ ადამიანი წარმოაჩენს ყველა იმ ნაკლს, რაც მას გააჩნია, ესე ვთქვათ, მის ცოდნას, ყველა იმ ორმოს, სადაც მას ჭირდება, ვთქვათ, ამოვსება და დახმარება და ასევე ყველა იმ ძლიერ მხარეს, რომელიც მას გააჩნია. ამიტომ ეს წერტი კომპონენტი არის ძირითადად ტესტებში მოყვანილი და წერტი კომპონენტი თუ არ არის ესე გამოცემული როგორც მაგალითად SS სახით, აუცილებლად გვხვდება სხვადასხვა სკილები, აუცილებლად გვხვდება სხვადასხვა დავალები, რომლებიც ამზადებენ წერტი კომპონენტისათვის. სწორედ ესეთი ერთ-ერთი კომპონენტი აქვს TOEFL Junior-ს, ერთი კომპონენტი აქვს TOEFL ITP-საც, რომლებიც აქტიურად ამზადებენ წერტი უნარის განასანვითარებლად და ისინი თავის თავში მოიცავენ ყველა იმ აუცილებელ უნარს, რომელიც შემდეგ უკვე SS დაწერა სჭირდება და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამ კუთხით ხდება ხოლმე შეფასების მიცემა კანდიდატებისთვის.
შემდეგ ჩვენ გვაქვს peer review, essay writing, case studies, შემთხვევების ანალიზი არის ძალიან კარგი საშუალება, რომ გავიგოთ ადამიანების აზროვნება. ანუ თითოეული ორგანიზაცია, თითოეული დაწესებული, თითოეული ადამიანი თავისი შინაარსით და თავისი გამოცდილებით მიღებული ცოდნით, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი უნდა მოერგოს კონკრეტულ გარემოს, სხვათა მაგალითად, თუ ჩვენ როდესაც ვსწავლობ და გვინდა რომ ვიყოთ წარმატებულები და რაღაცა პროგრამა ძალიან კარგად გავიაროთ და დავამთავროთ, აუცილებლად შემდეგ მიზნად ვისახავთ, რომ შემდეგ ჩვენი მიღებული ცოდნა გამოვიყენოთ ჩვენს კარიერაში, ხო? აი სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია, როგორ ვახორციელებ შემთხვევის ანალიზს, როგორ ვაზროვნებ, როგორ განვიხილავ, როგორ ვიღებ გადაწყვეტილებას და ყველაფერი ეს როგორ მიფასდება. შემდეგ უკვე შეფასების კრიტერიუმები გარკვეულწილად განსაზღვრავს ჩემს განვითარებას და რომ მე როდესაც ვიცი რომ ამ კონკრეტული ასპექტებით ვფასდები, შესაბამისად ვიცი რომ სოფლიო ბაზარზე სწორედ ესეთი ასპექტები არის მოთხოვნადი და ეს ასპექტები უნდა დავაკმაყოფილო იმისთვის რომ მე მივიღო ჩემთვის სასურველი შეფასება. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შეფასების კომპონენტი ეს არის სემინარები, ეს არის სამუშაო შეხვედრები და რა თქმა უნდა პროექტები. პროექტები არის ძალიან კარგი თანამედროვე საშუალება იმისთვის, რომ ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი ერთდროულად ყოდეს ჩართული გუთქვა მაგათად გუნდურ მუშაობაში და ერთდროულად რამდენიმე ადამიანს დავაკვირდეთ თქვა როგორია მათი განვითარება და შევაფასოთ ისინი სამუშაო პროცესში. ანუ პროექტები გვაძლევს აი ამის ამ ყველაფრის საშუალებას. რაც შეეხება შეფასებას, როდესაც შეფასების ინდიკატორები დგება ხოლმე და ადამიანები განსაზღვრავენ კონკრეტულად როგორ უნდა შეფასონ, იქნება ეს პროექტი, იქნება ეს წერითი რეპორტი, თუ ნებისმიერი სახის იქნება ეს кейს სტადი, თუ ნებისმიერი წერითი გამოსახულების შეფასებელი ტექსტი არ აქვს მნიშვნელობა, აი ამ შემთხვევაში აუცილებლად ითვალისწინებენ საერთაშორისო მოთხოვნებს და საერთაშორისო მოთხოვნები, რა თქმა უნდა, არის ძალიან ბევრი ორგანიზაციის და საერთაშორისო სტანდარტის მიხედვით შემუშავებული და ეს მოთხოვნები განსაზღვრავს მე უკვე შეფასების სტრუქტურას. ანუ ჩვენ ვაფასებთ იმას, რასაც ითხოვს მსოფლიო ბაზარი და ჩვენ ვაფასებთ იმას, რაც გვჭირდება შემდეგ უკვე სამომავლოდ კარიერაში და ჩვენს წინსვლაში. რო ვისაუბრო როლი შეფასების როლზე, გარკვეულწილად უკვე ვახსენე, თუ როგორი მნიშვნელოვანია და როგორი როლი აქვს მას ადამიანის ცხოვრებაში. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ უკვე სასწავლო პროცესში და იმისთვის, რომ ადამიანები შევინარჩუნოთ მოტივირებულები და მათ მუდმივად განავითაროთ ცოდნა და კიდევ უფრო და უფრო მეტად დახვეწონ და შეინარჩუნონ თქვათ და თანამედროვეობა მიიღონ, თანამედროვე ცოდნა და შეიძლება მეტი ცოდნა გადმოიტანონ აქტივში. ასევე ნებისმიერ პროგრამაზე სწავლის დროს, ნებისმიერ კლასში სწავლის დროს, ესე რომ თქვა, ყველა გაკვეთილს, ესე ვთქვა, და ყველა საგანს აქვს თავისი მიზანი, რომელსაც აუცილებლად წლის ბოლოს უნდა მიაღწიოს. არა თუ წლის მისაღწევი მიზნები გვაქვს, არამედ ჩვენ გვაქვს საგაკვეთილო მიზნები, ანუ ყველა გაკვეთილს აქვს თავისი მიზანი, რომელსაც დასრულებით 45 წუთის გასვლის შემდეგ მასწავლებელმა უნდა მიაღწიოს. რა თქმა უნდა, მეტნაკლებად ხდება მიზნის მიღწევა, ყველა მოსწავლეს თანაბრად ვერ აღწევთ ერთ და იგივე მიზანს, თუმცა ყველა მოსწავლეს აქვს თავისი შესაძლებლობების მაქსიმუმი და ჩემი როგორც მასწავლებელი ეს მიზანია სწორედ იმ მაქსიმუმზე გავიდე. ამიტომ შეფასების როლი ხდება რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ შეფასების მიხედვით ჩვენ ასევე შეგვიძლია შევაფასოთ როგორია პროგრამა თვითონ, როგორც შემაფასებელი მექანიზმი და რამდენად ვაძლევ იმ ადეკვატურ ცოდნას, რაც ამ უშუალო ადამიანებს ჭირდება. შეფასება ასევე უნდა გაუკეთდეს როგორც მოსწავლეს, რომელიც ჩართულია საკუთარ პროცესში და რომელიც იღებს ჩვენს მიერ მიცემულ ცოდნას, ასევე უნდა გაუკეთდეს პროგრამასაც, აუცილებლად უნდა შევაფასო ჩემი რესურსები, უნდა შევაფასო გარკვეული სილაბუსები, უნდა შევაფასო საკუთილო გეგმები, ყველაფერი ის უნდა შეფასდეს იმისთვის, რომ მე დავწმუნდე, რომ მე ნამდვილად გავცემ იმ პროდუქტს, მე ნამდვილად მომამზადე ის რესურსი და მე ნამდვილად ავიღე ის შესაძლებელი რესურსი, რომელიც მე გამიყვანს ჩემს მიერ დასახულ მიზნამდე. ამიტომ შეფასების როლი, როგორც ხედავთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი, არა მხოლოდ როგორც მოსწავლისთვის, არამედ საგაკვეთილო პროცესში თავიდან ბოლომდე აქტიურად არის გამოყენებული, ასევე მნიშვნელოვანია კონკრეტული პროგრამების განვითარებისთვის და მნიშვნელოვანია მასწავლებლისთვის, როგორც ინდივიდის და როგორც პროფესიონალის განვითარებისთვის. თანაც თუ მან არ გააკეთა თუნდაც თვით შეფასება, თუ არ გააკეთა მან საკუთარი პროგრამის შეფასება, თუ არ გააკეთა მან თავისი სწავლების შეფასება, შესაბამისად უკვე ძალიან ძნელია, რომ გავიგოთ ერთობლივად სად იყო მინუსი და სად იყო თქვა სუსტი მხარე. სა შეიძლება ჩვენ განვითარებათ განს. სწავლება არის ძალიან კომპლექსური პროცესი და მოიცავს ძალიან ბევრ რაღაცას. ეტოეფელის შემთხვევაში სწორედ გვაქვს აი ამის ფუფუნება,
რომ ერთიანად ამოწმებს როგორც მასწავლებელს, ამოწმებს ასევე მოსწავლეს და ასევე გვაძლევს რეკომენდაციას, დეტალურ რეპორტს, თუ როგორია ჩვენი საჭიროება, სად ჭირდება დახმარება, როგორია უნდა იყოს რესურსების გამოყენება და თითოეული ბრიფინგი, რომელიც ჩვენ გვაქვს თითოეული ტესტისთვის სხვადასხვა სახელმძღვანელოებზე გაკეთებული, მაკმილანის გამომცემლობასთან ერთად და ETS Global-თან ერთად, ჩვენ შეგვიძლია დეტალურად ნახოთ, როგორ ერგება თითოეული სავარჩიო, თითოეული ტესტის უნარს და რაც მთავარია, მე ვიცი, რომ ვაკეთებ გარკვეულ მოსასმენს, შემიძლია ეს შევაფასო როგორც აი ამ კონკრეტული ტესტის მოსმენის უნარის განსავითარებელი სავარჩიო. ამიტომ მასწავლებელი ამ შემთხვევაში უკვე თამამია, უფრო აქტიურად შეუძლია ის რესურსები გამოიყენოს, ამ შემთხვევაში თავდაჯერებულია, რომ ის სწორედ იმ რესურსს იყენებს, რაც მას უშუალოდ სჭირდება უნარების განსავითარებლად და შემდეგ უკვე მან იცის, რომ შეფასება, რომელიც იქნება გამოყენებული TOEFL-ის ტესტების მეშვეობით, რომელიც წელიწადში ორჯერ ხდება და აქაც ვაფასებთ ადამიანების განვითარებას, ვაფასებთ მათ პროგრესს და ვაფასებთ მათ საჭიროებებს, იქნება ეს ზუსტი და იქნება ეს ძალიან სამართლიანად განსაზღვრული თითოეული ინდივიდის საჭიროებიდან გამომდინარე. რაც შეეხება ეფექტს, შეფასების ეფექტს, შეფასებას ეფექტი აქვს როგორც სტუდენტის სწავლებაზე, ასევე მასწავლებელზე და ზოგადად სასწავლო პროცესებს, როგორც თქვი. სტუდენტის სწავლების დროს ძალიან მნიშვნელოვანია, თქოს მე ვარ მაგალითად მოსწავლე, ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდე რითი უფასდები, როგორი, რამდენად კარგია, რამდენად სწორია შეფასება და ძალიან ძორჯერ გაგურგია, როცა აი ბავშვი ფიქრობს, რომ უფრო მეტი იცის, ვიდრე მან შეფასება მიიღო, ან ქონია შემთხვევა, როცა შობელი ფიქრობს, რომ მისმა შუმა უფრო ნაკლები იცის და თქვათ, უფრო მეტი ფულა უწერი, ან ორივენაირი გამოცდილება ქონია ცხოვრებაში და ვიცით, რომ ყოველთვის ეჭქვეშ დება ხოლმე შეფასება. ამიტომ შეფასება უნდა იყოს ძალიან გამჭვირვალე, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ ადამიანების მოტივაცია, რომ არ დავაგდოთ, რომ არ შევამცირდოთ, როგორი უნდა იყოს მათი შეფასება, რითი ფასდებიან ისინი და უნდა მოვამზადოთ წინასწარ და უნდა გამოვიყენოთ ის სწორი შეფასება, რომელიც თქვათ ამ შემთხვევაში ჩვენ TOEFL-ის ტესტები გვაძლევენ. TOEFL-ის ტესტი ეს არის უბრალოდ ტესტი, რომელსაც საგაკვეთილო პროცესში დავწერთ და როგორც მე ჩემს სემინარზე ვისა, უბრალოდ TOEFL-ის ტესტი ეს არის ტესტი, რომელიც უნდა იყოს ზოგადად სასურველია სასწავლო პროცესში ინტეგრირებული, რადგანაც ეს არ არის ტესტი, რომელიც არის ცალკე მდგომი ტესტი, თუმცა რა თქმა უნდა, ამ მიზნით შეგვიძლია გამოვიყენოთ, თუმცა ინტეგრირება, როდესაც ხდება სასწავლო პროცესში, ანუ უკვე ტესტი გვიმოწმებს მიღებულ და გაცემულ ცოდნას, ტესტი გვიმოწმებს ყველა იმ უნარს, რაც ჩვენ გვინდა, რომ ჩვენს მოსწავლეებში იყოს გამომუშავებული და ეს სწორედ აი აქ უკვე ვიკვეთებით სწავლებასთან და სწავლება არ ხდება ისე, თუ არ მაქვს მიზანი განსაზღვრული, ხო ესეა? ამიტომ იმისთვის, რომ მე მივახდიო ჩემს მიზანს, საჭიროა რაღაცა შეფასების მექანიზმი, რომელსაც მე განვახორციელებ გარკვეული პერიოდულობით. სასურველია, რომ ეს პერიოდულობა იყოს დაცული და თანმიმდევრობითი და აი ამ გარკვეული პერიოდულობით გამოყენებული შეფასება საშუალებას მაძლევს, რომ მე მუდმივად ვიყო ტონუში, მე მუდმივად ვიყო განვითარების რეჟიმში და მუდმივად ფიქრობდა და ვიცოდე რა მჭირდება, როგორ უნდა განვითარდე, რამდენად სწორ გზას ვადგავარ. კი, ერთია, მე როცა შევიმუშავე მასწავლებელმა რაღაც გარკვეული პროგრამა და წავიღერ გარკვეული რესურსები, მათ ვენდობი ძალიან მოყვეს ეს რესურსები, მაგრამ მეორეა, რამდენად პრაქტიკაში აქტიურად შემიძლია ეს რესურსები გამოვიყენო და თქვა იგივე წარმატებით მე და დარწმუნებული ვიყო, რომ ის კი ნამდვილად ეს რესურსები გამიმიყვანს მე წარმატებამდე. სამუშაო პროცესი არის ძალიან განსხვავებული თეორიული პროცესისგან და მე მასწავლებელმა თუ არ გადავამუშავო, თუ არ შევაფასე ჩემი სამუშაო პროცესი შუაში, ძალიან ძნელია, რომ ეს ბრმად ვისაუბრო მე წლის ბოლოს გავალ თუ არა შედეგზე. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ გამოვიყენო ხოლმე შეფასება და სწორედ TOEFL-ის ტესტების შეფასება, რომელიც წელიწადში ორჯერ გვაქვს, გვაძლევს აი ამის საშუალებას, რომ მასწავლებელმა ზუსტად იცოდეს ეს რა არის მისი საჭიროება, რა არის მისი კლასის საჭიროება და ამის მიხედვით განსაზღვროს მან საგაკვეთილო გეგმა, სემესტრული გეგმა თუ ზოგადად წლიური გეგმა. ასევე ძალიან 4 რომ ჩამოვთვალო, რაც მნიშვნელოვანია, 4 პრინციპი, შეფასების ძირითადი პრინციპი, ეს არის სანდოობა, ეს არის სამართლიანობა, ეს არის მისი მოქნილობა, ანუ შეფასება უფრო უნდა იყოს გარკვეულწილად მოქნილი, შეფასება უნდა იყოს
სიტუაციის მიხედვით გამომდინარე და შეფასება არ უნდა იყოს ძალიან ხისტი. ჩვენ როდესაც საქმე გვაქვს მაგალითად ზეპირი, თუმცა გაჩნია როგორ რას ვამოწმებთ, ხო? როდესაც გვაქვს ზეპირი პრეზენტაციები, ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ადამიანის მდგომარეობა, ფიზიოლოგიური მდგომარეობა, ფიზიკური მდგომარეობა, მისი ემოციური მდგომარეობა, მაგრამ რა თქმა უნდა, ამან გავლენა არ უნდა იქონიოს შეფასებაზე და ჩვენ ამ შემთხვევაში მხოლოდ შეგვიძლია ვთქვათ, ეს ზეპირი, ჩვენი ზეპირი გამოცდა გადავდოთ, ან თქვათ სხვა კანდიდატი გამოცდოთ მანამდე და დავაცალოთ ამ ადამიანს და დამშვიდეს. ჩვენ არ გვაქვს უფლება, ანუ მის მოქნილობაში არ იგულისხმება რომ შეფასება თითოეულ ადამიანს უნდა მოვარგოთ. ეს ესე არ არის, იმიტომ რომ ცოტა რაღაცა გარკვეულ სტანდარტს ხნით დავადგენ, თავცოთ აი თითოეული ადამიანი აი ამ თითოეულ ამ სტანდარტთან უნდა იყოს შესაბამისობაში. რა თქმა უნდა, სხვადასხვა იქნება მათი მომზადება, სხვადასხვა იქნება მათი ბექგრაუნდი, სხვადასხვა იქნება მათი გამოცდილება, თუმცა ეს არაფერს არ მაძლევს როგორც პროფესიონალ შეფასებას და მე აუცილებლად უნდა ორიენტირდე იმ საერთაშორისო სტანდარტზე, რომელიც მე მაქვს მოცმული და თითოეული ადამიანი უნდა იყოს აი ამ სტანდარტთან. რაც მთავარია, კონმოტი, რომელიც არის ვალიდურობა, ვალიდურობა ძალიან მნიშვნელოვანი და ისეთი შეფასება, რომელიც აი სწორედ არ არის სტანდარტთან მოქცეული და სტანდარტთან შესაბამისობაში მოყვანილი, ვალიდური ვერ იქნება. და თუ ამას არ აკეთებს ისეთი ორგანიზაცია, რომელსაც არ აქვს შესაბამისი ავტორიზაცია, რომელსაც არ აქვს შესაბამისი აკრედიტებული პროგრამები, ეს ამასაც მათი შეფასება არ არის ვალიდური და ამიტომ როდესაც ვიღაცა გვაფასებს, როდესაც ჩვენ ვიცით ვიყენებთ კონკრეტულად რომელი რაღაც ორგანიზაციის შეფასებას, პირველ რიგში ავთქვათ, რომ დავწმუნდეთ, რომ ეს ორგანიზაცია არის ნამდვილად სანდო თავისი შეფასებით და თუნდაც ETS Global-ი არის მსოფლიოში პირველი ორგანიზაცია, რომელიც თავიდან ბოლომდე არის მათი დგას შეფასებაზე. მან პირველად შექმნა და მან დაინახა საერთაშორისო ტესტის არსებობა მსოფლიოში და მან შექმნა ინგლისური ენის ტესტი. და სწორედ აი ამიტომ მისი შეფასება არის ყველაზე სანდო და მისი შეფასება არის ყველაზე ვალიდური, რადგან ეს არის ორგანიზაცია, რომელიც მუდმივად კატარებს კვლევებს იმისთვის, რომ სწორედ მისი შეფასება იყოს ვალიდური და სწორედ მისი პროდუქტი, მისი ტესტი ისე იყოს დაწერილი, ისე იყოს წარმოქმნილი, ისე იყოს განვითარებული თავის შინაარსობრივი მხარით, რომ ზუსტად შეაფასოს ის უნარები, რომელსაც დღესდღეობით მსოფლიოში ითხოვენ. ამიტომ აი ეს ოთხი ძირითადი პრინციპი, რასაც დგას შეფასება, ეს გახლავთ სწორედ ასეც მე ჩამოვთვალე და აი ეს ზოგად ამ ოთხ ძირითად პრინციპს უერთდება, რა თქმა უნდა, ყველაფერის ტესტები თავისი შეფასებით და მათი შინაარსობრივი მხარე ოთხივეს აბსოლუტურად იმეორებს და ასევე შემიძლია ვთქვა, რომ ფლექსიბილიტიში იგულისხმება მაგალითად TOEFL-ის ტესტებს აქვს ისეთი სტრუქტურა. ისინი მოიცავენ რამდენიმე დონეს, მაგალითად რო ვისაუბრო TOEFL Primary-ზე ან TOEFL Junior-ზე, ხო, TOEFL Junior-ზე რო ვთქვათ, ის A2 დონიდან B2 დონეს მოიცავს და აძლევს ადამიანს საშუალებას, რომ თუ მაგალითად მან ვერ დაწერა ტესტი B2 დონეზე, მან მიიღოს შეფასება B1 დონე. აი ეს არის სწორედ შეფასების მოქნილობა, რომელიც კანდიდატს არ უწესებს ლიმიტებს, არ უწესებს ჩარჩოებს და არ ეუბნება, რომ თუ შენ B2 დონეს ვერ მაჩვენებ, მაშინ შენ ჩაიჭრები. არა. თუ შენ ბიორდონე არ ხარ, ესე იგი გჭირდება რაღაც კონკრეტულ უნარებში განვითარება და ამიტომ მე გეუბნები, რომ შენ ხარ B1 დონე, პირობითად ვამბობ და შემდეგ უკვე გაძლევ დეტალურ რეპორტს, დეტალურ რეკომენდაციას, თუ როგორ უნდა განვითარდე. აი სწორედ ეს არის ის ძირითადი ერთ-ერთი კრიტერიუმი, რომელიც TOEFL-ით გას და მისი ძალიან მნიშვნელოვანი მხარე არის, თუმცა აი ეს დამოკიდებულება, რასაც ის თითოეული მომხმარებლის მიემართ თავაზობს, რადგან თითოეული მომხმარებელი ყოველი ტესტის მერე თავს უწყობს დაფასებულად და თავს, როდესაც მათი ფიდბექს მოუშველიებ, ეს არის, რომ ისინი ამბობენ, რომ მათ არ მიიღეს სტრესი და მათ სწორედ რომ შეძლეთ მაქსიმალურად ცოდნის გამოვლინება. რაც ერთგვარად, რა თქმა უნდა, ძალიან კომფორტულია და ძალიან სასიამოვნოა ყველა იმ ადამიანისთვის, რომელიც ჩართულია აი ამ პროცესში და რომელიც თავაზობს აი ესეთ შეფასებას. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ TOEFL-ის ტესტებს და მის დონეებს. რა თქმა უნდა, ეს დონეები განთავსებულია საერთო რეფერენციო ჩარჩოს შკალაზე და თქვენ ხედავთ საერთო შორსო დონეზე, თუ როგორ გამოიყურებიან ისინი. მაგალითად TOEFL Primary კიდევ ერთხელ რომ თქვა, ამოიცავს A1-დან B1 დონეს და გვაქვს 8-დან 11 წლამდე. შემდეგ უკვე მოდის TOEFL Junior-ი 11-დან 16 წლამდე და მოიცავს A2-დან B2 დონეებს, მაგრამ აი აქაც ვიტყვი, რომ აუცილებელია, რომ თვითონ ტესტის სტრუქტურა არის ფსიქოლოგიური შინაარსის მატარებელი და ამიტომ ადამიანი, რომელიც A2 დონეს მოიცავს,
Dadle się na gizdę też zbiertonysz, a no czyta nynyla w tuldeba, a ja mi to sada z Adamien z gałów tuldeba, sada z Adamien, tuka twojera się zrób, że su opiletka mówi na stału ci, co na się zrobam za dis, i se kanicę zrobam, misi na się pasywać. Ta da lai ti bi romę, sada cuku głops auri, da si jest to nem, da pa się pasywać to nebi, da si jest to nes, a od nahali do nie, Adamien, by su sanu, czy to byli uriena, ale z inglis uriena. Ta da fali us, orde se ti Adamien, by su sari się knili, ta, zalian, już no lowania, a jest to nebi, მისი საჭიროებები რო სწორედ იყოს განსაზღვრული, ჩამოყალიბებული და ზოგადად როდესაც TOEFL-თან TOEFL-ი რატომ აქვს უფრიში ძალიან დიდი სახელი მოპოვებული, ანუ გამეთანხმებით რომ წლები შეიძლება სახელი ერთხელ მარტივად მოიპოვო, მაგრამ ძალიან ძნელია მისი შენარჩუნება. როდესაც მუდმივად ხარ სოფლიოში პირველი, როდესაც მუდმივად გაქვს ყველაზე დიდი გაყიდვები, როდესაც თუ გავითვალისწინებთ წინა პრეზენტაციებს, სადაც ვახსენე რომ 50 მილიონზე მეტი ტესტი იყიდება ყოველწლიურად, გამეთანხმებით რომ ძალიან მაღალია მის მიმართ სანდოობა და ძალიან მაღალია მისი ხარისხი ხებსაც ის გთავაზობთ. გთავაზობთ. ამიტომ ეს არ არის, რომ TOEFL-ი კარგია და უბრალოდ მად უნდა ვინდოთ. ჩვენ უკვე ზუსტად ვიცით, რომ მისი ძირითადი მახასიათებელი არის ხარისხი და სანდოობა და მისი შეფასების კრიტერიუმები, მისი შეფასების ხედვა, ესე ვთქვათ, თუ როგორ აფასებს ის ადამიანს, არის ძალიან თანამედროვე, მორგებული დღევანდელობაც და არ მოწმებს ზუსტად იმ აქტიურ ცოდნას და იმ უნარებს, რაც ადამიანს სჭირდება და რაც ადამიანს უშუალოდ კონკრეტულ მომენტში გააჩნია. და არა ცოდნას, რომელიც აქვს პასიური და რომელიც სადღაც იცის და ან დაჭირდება, ან არა და თუ დაჭირდება, ან გამოიყენებს, ან ვერა. აი სწორედ აი ეს არის ის მნიშვნელოვანი მახასიათებელი კრიტერიუმები, რასაც TOEFL თავისი ტესტებით და თავისი შინაარსით დგას. სწორედ იგივე დონეებს მოიცავს TOEFL IBT-ც და ეს არის ის შეფასების ოჯახი, ზოგადად ეს რომელიც გაჩნია TOEFL-ს და აი ამ შეფასების ოჯახში ჩვენ ხვდება 4 ტესტი და 4-ვე მათგანს აქვს თავისი მოთხოვნა, თავისი დონეები და თავისი საჭიროებით როგორ აფასებენ, რა თქმა უნდა. შეფასება განსხვავებული ასაკობრივი კრიტერიუმები, ასაკობრივი ჯგუფების მიხედვით, მაგალითად TOEFL Primary შემთხვევაში სხვანაირად ფასდებიან ვიდრე TOEFL ITP შემთხვევაში, იმიტომ რომ აქ განსხვავებულია კანდიდატების ასაკი, განსხვავებულია მათი ინტერესები, განსხვავებულია მათი ცოდნა, განსხვავებულია მათი ბეკგრაუნდი, განსხვავებულია მათი გამოცდილება, მათი მომზადების დონე და უბრალოდ გაცილებით მეტი ხანი აქვს შეხება ინგლისური ენასთან, ინგლისური ენის სწავლასთან TOEFL ITP-ის სტუდენტებს ვიდრე TOEFL Primary შემთხვევაში ხდება. ამიტომ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გათვალისწინებულია ამ შეფასებაში და აი ეს ყველაფერი წარმოადგენს იმ ერთობლივ ოჯახს, რასაც ჰქვია სანდოობა. მე როდესაც პრეზენტაციის დასაწყისში ვთქვი, ეს არის რატომ უნდა ვენდობოდეთ TOEFL-ს და რატომ აქვს მას მართლაც რომ ძალიან ახალი დონის შეფასების სისტემა, არის პირველი ის, რომ თითოეული ადამიანი აუცილებლად მოწდება Human Rater-ის მიერ, ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი Human Rater-ი, რომელიც ამოწმებს თითოეულ ადამიანს და ასევე ხდება თითოეული ადამიანი მოწდება e-rater-ის მიერ. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ორი შეფასების კომპონენტი, ძირითადად ვიყენებ ხოლმე ან ადამიან რესურს შემოწმების დროს, ან კომპიუტერულ რესურს შემოწმების დროს, თუ ტექნიკურ მხარეს. თუმცა TOEFL-ის შემთხვევაში ეს ორივე არის თანხმედრაში, თითოეული კანდიდატი ჯერ ამ მოწმდება ადამიანების მიერ, შემდეგ ის მოწმდება ელექტრონულად კომპიუტერის მიერ, შემდეგ მათი იგივე ადამიანის შემოწმება ხდება ინტეგრირებულად, ან ორივე მექანიზმის მიერ და დამეთ თუ არ იყო მათი თანხმედრა, მაშინ აუცილებლად კიდე გადამოწმდებიან ისინი. აი სწორედ აი ეს განსაზღვრავს TOEFL-ის შეფასების სანდოობას და როგორც ხედავთ, მაგალითად ხდება დამოუკიდებელი შეფასება კომპიუტერის მიერ, დამოუკიდებელი შეფასება ადამიანის მიერ, შემდეგ უკვე ხდება დამოუკიდებლად მათი შედარების შედეგების ანალიზი და რაც მთავარია, შეფასების შედეგების ანალიზი ხდება მუდმივად. ანუ როდესაც ადამიანი დაწერს ტესტს და ის შეფასდება ჯერ ადამიანის მიერ, შემდეგ კომპიუტერის მიერ, შემდეგ კომბინირებულად და შემდეგ ისევ თავიდან გადაფასდება ეს ადამიანი. აი ამ თითოეულ რამდენიმე ჯერ შეფასების მიერ არც ერთხელ არ უნდა იყოს შეფასებაში უზუსტობა. ნებისმიერ უზუსტობის შემთხვევაში უკვე საქმეში ერთვება მეოთხე, მეხუთე და მეექვსე გამწორებელი, რომლებიც ადგენენ და აზუსტებენ თუ სად იყო პრობლემა გაპარული და სად შეიძლება ყოფილიყო თქვა გამოსასწორებელი მხარე. აი სწორედ ეს განსაზღვრავს TOEFL-ის ტესტებისადმი უდიდეს სანდოობას და უდიდეს ხარისხს და თქვენ როგორც ხედავთ, შემდეგ უკვე ეს ნედლიქულა, სადაც ვეძახით, დგება ნედლიქულა და ნედლიქულები შემდეგ უკვე გადადის აი ამ საერთაშორისო ევროპულ საჩარჩოსთან შესაბამისობაში და აუცილებლად თითოეული ტესტი თავისი სირთულით, თავისი შინაარსით განსხვავდება
ერთმანეთზე და მათი შეფასება თავისი კომპონენტების მიხედვით არის განსხვავებული. ამიტომ ყველა ტესტს აქვს თავისი გარკვეული შეფასება, რომელიც არის უშუალოდ ვალიდური აი ამ ტესტისთვის და უშუალოდ ვალიდურია აი სწორედ იმ გარემოსთვის და იმ ადამიანისთვის, რაც მან ვინც ეს ტესტი დაწერა. აი სწორედ ეს არის ის ინდივიდუალური მორგება და ინდივიდუალური, თუმცა ერთ ადამიანს რამდენიმე განსწორებული ამოცნებს და ხდება მუდმივად ამ განსწორებულების ერთმანეთთან შემოწმება, თუმცა ერთი ადამიანური რესურსი ამოწმებს ერთ ტესტს, მეორე როდესაც შეასწორებს, მან არ იცის ვინ იყო პირველი განსწორებული. აი სწორედ აი ეს პროცესი, რომელიც არის ძალიან კონფიდენციალური, განსაზღვრავს, რომ მესამე განსწორებული, რომელიც საქმეში ჩაერთვება, მან არ იცის ვინ იყო წინა ორი. შესაბამისად, ვერ არ ხდება სუბიექტურობა და არ ხდება თქო ერთმანეთის ზეგავლენის ქვეშ მოქცევა, რომ როგორც თითოეული განსწორებული აღიქვას, სწორედ ისე უნდა შეფასდეს. რაც მთავარია, ყველა შემთხვევაში, ძალიან ბევრ შემთხვევაში, ძალიან იშვიათი, როდესაც განსწორებული ერთმანეთს არ ემთხოვიან და რატო? იმიტომ რომ მათ აქვს ზუსტი კრიტერიუმი განსაზღვრული და მათ ზუსტად იციან, თუ როგორ უნდა შეაფასონ და როგორ უნდა მოიხსნენ თითოეული ადამიანის შემთხვევაში. და იქიდან გამომდინარე, TOEFL-ის ტესტი არ არის ინგლისურენოვანი კანდიდატებისთვის შექმნილი ტესტი, ამიტომ ის, რა თქმა უნდა, მოგეთა ზეპირ გამოსოში, თუ ადამიანმა შეძლოდა ერთი წინადადება მაინც უპასუხა, თუ ადამიანმა მართალია შეცდომით, მაგრამ თქვა რამდენიმე წერდება, ის აუცილებლად შეფასდება. რა თქმა უნდა, შეფასდება შესაბამისად, მაგრამ შეფასდება, მისი შეფასება არ იქნება განულებული, რადგანაც ფასდება ის, რომ ადამიანი საუბრობს უცხო ენაზე და ადამიანს ჰქონდა მცდელობა უცხო ენაზე საუბრის. ამიტომ აი ეს დამოკიდებულება, ეს ადამიანური მიდგომა და აი ეს ყველაფერი განსაზღვრავს TOEFL-ის ისე თქვა ძალიან დიდ პოზიტიურობას და განსაზღვრავს, რომ დღესდღეობით TOEFL-ის ტესტებს TOEFL-ს ისე თქვა შემოწმების შეფასების ბაზარზე უჭირავს პირველი ადგილი და ის მუდმივად ლიდერობს. ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, მე მინდა რომ თქვენ ამ ვიდეოს უყვოთ, ეს არის Life of an Item. მე როგორც გითხარი, TOEFL-ი თავისი შინაარს TOEFL-ის ტესტები ხო, არის ფსიქოლოგიური ხასიათის და ძალიან საინტერესოდ იქნება თითოეული მათგანი, თითოეული შეკითხვა, თითოეული კომპონენტი, რომელიც ამ ტესტშია მოცემული. და ეს ვიდეო არის სწორედ აი ამის შესახებ, თუ როგორ ქმნიან, თუ როგორი ადამიანები ქმნიან, ანუ ეს არ ქნის მხოლოდ ინგლისური ენის სპეციალისტები, TOEFL-ის ტესტი ინგლისური ენის სპეციალისტებთან ერთად ქმნიან ქიმიკოსები, ბიოლოგები, ფიზიკოსები, მათემატიკოსები და ყველა ის სფეროს მოიცავს და ამიტომ ძალიან საინტერესოა მათ სამუშაო და ეს ვიდეო სწორედ აი ამას შეეხება. მინდა რომ ამ ვიდეოს უყურო და შემდეგ უკვე თურმე კითხვა გეკნებათ, შემოდით გიპასუხებთ. BTS has always been, is now, likely always will be, an assessment organization that develops and administers tests for people worldwide. We administer about 50 million assessments a year, 50 million, and they're comprised of at least 300,000 test items, 150,000 of which are written new each year. We need to make sure that the items are relevant to the intended purpose of the assessment, and we also need to make sure that they're fair. Our social mission is embedded in every item that we write. It's vitally important that these items are fair because taken together, they are the basis for a decision that will be made about the person who takes the assessment. So this is a very complex but extraordinarily important part of what we have always done. And it's why ETS has the brand equity and the reputation that we have in the market, because we are so intent on doing sport. Our assessment specialists are an amazing group of people who have subject matter expertise and experience across the realm of education. They are experts in biology, in history, in English literature, in microbiology, in any content area you can imagine. These people are the heart of what we do, and without them,
there would be no ETS. My name is Phil Emerson. I work in English language assessment at ETS. I have a PhD in English, but my first job out of grad school was to teach in Japan. I not only taught literature, I also ran the writing program for working on English as a foreign language test at ETS for 20 years. I'm right now working on a reading passage for TOEFL. It's a process that has rigor that unless you're involved in it, you just don't understand. It goes through, you know, 10, 15 sets of process points. There's a rigorous set of statistical analysis, both pre-testing and then after the test. We look at each item to be absolutely sure that what we design it to do is the outcome that we get. Before we actually write the item, there are a lot of things you have to think about. Who is the item for? What kind of back content, background, or knowledge does that test taker have? What content do we want to try to measure? At what level do we want to try to measure? Do we want to measure, have an item that measures pure recall, an item that measures critical thinking? All those are the kinds of things we have to do before we actually start writing the item. The most important thing for me beginning to work on this passage is that we have an item that asks the student to summarize or to show that they are capable of summarizing the information that's in the passage. And that's the last question in the set. For multiple choice questions, the other elements of the questions are the answer choices. We need a correct answer choice and only one correct answer choice. I want to make sure that all the important points in the passage have been covered, that not only are the right answers right and the wrong answers wrong, but that the right answers really represent what a good reader, a competent reader of English, would get out of this passage. After an item is written, we're ready to review it, and we do multiple at ETS for all items. We do multiple levels of content review. I will work on this passage, and when I think that it's good or finished, then I will hand it off to another person who independently will create the passage, answer all the questions, make whatever recommendations they think that will make this a better test of a person's English ability. Then it will go to a third independent person to review the set. Then it will go from being just a Word document like this to being authored and put into a format where it actually looks like it's going to appear to the test taker. After we do the content reviews, items go through a fairness and edit process. Because there are different populations that take our tests, we need to be sensitive to the fact that not all terms that are used are familiar to all of those populations. We care about a person's cultural background, their ethnic background. We care about where they live in the world. We run these items to an amazing set of items to ensure that we are being fair and equitable to everyone. I feel really good that I'm able to participate in that process and can lend my experiences in whatever way I can to help make sure that people who come from backgrounds like mine are represented in the process. And I love it. Once our items are finished and we've signed off on them, we're ready to assemble them into test points so that they can be tried out. This set will be part of a pre-test. 1,000 test takers will answer all those questions. Those results will go to that analysis. We do an item analysis, which looks at how difficult the item is, how the item correlates by itself to the rest of the test. This is an example of a good item where, as you see, when the examinee score increases as you move to the right, the probability of choosing the correct option goes up. And for the distractors, the slopes actually decrease and they go down as we go to the right. Now we can move to an example of an item that is not functioning as well. In this graph, you would see that the slope for the correct option stays relatively flat, meaning that
less able examinees and more able examinees are equally likely to pick the correct option. And these are kind of red flags for us. In addition, we do an analysis that looks to see if the item is performing differently for different populations of the same ability. As you see on this graph, males outperform females by quite a bit. And this is a red flag for us, and we take this item to content experts for further review. So once we've looked at this analysis, the statistical analysis of the item, we've checked to make sure they're working that we intend, the way we intend them to work, all of the items that go into a pool, and then they're ready to put on a future test. Once the test is assembled, our assessment specialists now review the test as a whole. They actually take the test. They go through each item, item by item, making sure the item is clear, it's appropriate for that test. They look to see that there's not an item here that's too similar to an item later on in the test. They look to make sure there's not an item here that may cue in the answer to an item later on the test. And they make sure that the overall length of the test in terms of the amount of time it takes to take the test is appropriate. There's the balance of items in terms of the settings that are included, the types of skills used to take the test are all balanced and all meet those original test specifications. After a test is reviewed several times and we're comfortable that it meets all of the specifications, both content and statistical, we're ready to sign off on the test, we certify the test, and now it's ready to go through the production process. Once the test is printed, shipped out to the test centers, test takers have taken the test, data is returned to us, we actually look at the test again. We do a very important look at this stage at all of the items individually again to make sure that they are performing as intended. So it's not just that we develop 150,000 items, is that it's 150,000 items times 10 or 15 process levels that we have to go through. It's the quality control process that is the most important thing that we do, and we treat it that way. The world looks to us because we are experts in the realm of test development. And our tests have an impact not only on groups of students, but individual students. It's our responsibility to create fair, valid, and reliable assessments, one item at a time. If you look at our assessment development group, the finest talent, many of them stay for very long periods of time in the test, and these people are central to who we are. All of us should have the greatest level of respect for what they do, because without ETS cannot forward into what I think is going to be an extraordinary future. Ეს იყო ვიდეო, რომელიც მინდოდა რომ ეჩვენებინა. თქვენ ხა ეკრანზე ხედავთ ჩვენს mails და საკონტაქტო ნომერს და თუ რამე კითხულ ექნება თავზე შეგიძლიათ მომწეროთ. მიდეკოთ და თუ რამე კითხულ ექნება გიმასწრებთ. ერთი ტესტით გარკვეული ასაკობრივი კატეგორიის შეფასება. ელენ, ესე იგი, შენ კითხავს, რომ უპასუხო, TOEFL-ის ტესტის შემთხვევაში, როდესაც პირველი ტესტი დაიწერება, შემდეგ უკვე მას ლოგიკურად მოყვება მეორე ტესტი. და ამის მიხედვით უკვე ხდება ვთქვათ, როგორ შეფასდებიან ეს კანდიდატები, მაგრამ ასაკობრივ კატეგორიას რაც შეეხება, აი მესამე და მეოთხე კლასელები წერენ გარკვეულ ერთი ტიპის ტესტს, რომელიც მათთვის არის სპეციალურად მათი ასაკობრივ კატეგორიისთვის შექმნილი, ეს არის 8-9 წელი. შემდეგ უკვე 10-11 წლის მოსწავლეებისთვის ჩვენ გვაქვს TOEFL Primary Step 2, რომელიც არის აი ამ კონკრეტული ასაკობრივი კატეგორიისთვის მოცემული თავისი სიტყვებით, ლექსიკით, გრამატიკით, კითხვის უნარით, მოსმენის უნარით და ყველა იმ უნარით, რომელიც აი ამ ასაკობრივ კატეგორიაში უნდა იყოს განვითარებული.
განვითარებული და მისვლამსაც შევამოწმებთ და შემდეგ უკვე გუთერთმეც ილა თეკშეს ონა გვაქვს TOEFL Junior-ი. ერთიც ერთი ტესტი დაიწერება სემესტრის დასაწყისში, მას უკვე მე ლოგიკურად მოყვება მეორე ტესტი და ეს ტესტების თარიღი განსაზღვრულია ხოლმე სკოლის ადმინისტრაციასთან და თვითონ კანდიდატებთან ვეკითხებით ხოლმე, რომ თქვა არ დავამთვლიოთ სხვა ღონისძიებას და ხელი არ შეუშალოთ სხვა რაიმე აქტივობას. Мадлоба თქვენ დასწრებისთვის.